მოგესალმებით, მეგობრებო, საინტერესო ამბები მარიამ და ნინო ნაკაშიძეებთან ერთად კლოპირ და პირ ეთერშია. ვაგრძელებ სიუჟეტების ციკლს ქუთაისის ეგრეთ წოდებულ ფრანგულ უბანზე. ყველა ჩემ სურათ საქართველოს სიყვარული ვხატავ, დედამი საფუძველზე შევქმენი საკუთარი მხატვრული სტილი. ეს სიტყვები მსოფლიოში აღიარებულ ქუთაისელ მხატვარ ფელიქს, იგივე ვარლამიშვილს ეკუთვნის. აგძლებული სილუეტები, საოცარი ფერები და სიუჟეტები სწორედ ვარლას შემოქმედებაა, რომლის ნაწილი საქართველოს მუზეუმშია დაცული. ფელიქს ვარლამიშვილი დაიბადა ქუთაისში 1903 წელს გრიგოლ ვარლამიშვილისა და როზა ფაიაშვილის ოჯახში. დედის ნაადრევად გარდაცვალების გამო ახალციხეში დეიდასთან იზრდებოდა. 1912 წელს ქუთაისის რეალურ სასწავლებელში შევიდა. 1920 წლიდან კი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საბუნებისმეტყველო ფაკულტეტის სტუდენტი გახდა. 1922 წელს თბილისის სამხატვრო აკადემიის დაარსებისთანავე ახალგაზრდა სამხატვრო აკადემიაში გადავიდა. მისმა სტუდენტობის დროიდელმა ნამუშევრებმა, როგორც გრაფიკაში, ასევე ფერწერაში, მაშინვე მიიქციეს საზოგადოების ყურადღება. 20-იან წლებში მისი ნამუშევრები გამოიფინა თბილისსა და ქუთაისში. 1927 წელს გამოიცა იეთიმ გურჯის კრებული, რომლის ილუსტრაციები ახალგაზრდა მხატვარს ეკუთვნოდა. სამხატვრო აკადემიის დამთავრების შემდეგ ფელიქს ვარლამიშვილმა თბილისში დააარსა საკუთარი სამხატვრო სკოლა. 1928 წელს ცონის გასაღმავებლად საზღვარგარეთ გაემგზავრა. რამდენიმე თვე სტამბოლში გაატარა. 1929 წელს ჩავიდა პარიზში, მონპარნასზე დასახლდა. არიში რამდენიმე წელი ატელიეში მუშაობდა, სადაც ქმნიდა დეკორატიული ხელოვნების ნიმუშებს. 1923 წელს მისი ნახატები პირველად გამოიფინა პარიზში. 1924 წელს წელად შეირთო წარმოშობი დანიელი მხატვარი ზირე ბინდერი. 1948 წელს ცოლ-ქმარი არგენტინაში გაემგზავრა. 1950 წელს ბუენოს-აირესში მოეწყო მისი გამოფენა, რომელსაც დიდი წარმატება ხვდა წილად. მიუხედავად წარმატებული შემოქმედებითი საქმიანობისა, ფელიქს ვარლა 1952 წელს პარიზში დაბრუნდა. 1986 წლის 6 თებერვალს ფელიქს ვარლამიშვილი პარიზში გარდაიცვალა. ანდერძის თანახმად მისი ნეშტი დაწვეს და ფერფლი ლევილის ქართველთა სასაფლაოზე დაკრძალეს. მხატვრის ერთგულმა მეუღლემ აღასრულა ფელიქს ვარლამიშვილის ანდერძი და მისი 10 ფერწერული და გრაფიკული ნამუშევარი საქართველოს სახელმწიფო ხელოვნების მუზეუმს უსახსოვრა. თბილისსა და ქუთაისში არის ფელიქს ვარლამიშვილის სახელობის ქუჩა. თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი საინტერესო ამბები მარიამ და ნინო ნაკაშიძეებთან ერთად YouTube-ზე და Facebook-ზე.